Nana, დიდი მადლობა ესეთი კარგი აქციისთვის, რომელიც ეწყობა თქვენს გალერეაში, Life and Style-ში. მოგვიყევით, ვინ იღებს მონაწილეობას, რამდენი არტისტი? მართლა დიდი გამოხმაურება მოყვა ამ აქციას. გაჩნდა, რა თქმა უნდა, დღევანდელი არსებული სიტუაციიდან. ერთად გაჩნდა ჩემსა და ოთარ ყარალაშვილს შორის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მეგობრები ყავს უკრაინაში, ასევე ბევრი მეგობრები ყავს რუსეთშიც, მაგრამ დღეს უკრაინას ძალიან უჭირს. ხშირი კომუნიკაციის შედეგად აღმოჩნდა, რომ გარდა მორალური მხარდაჭერისა ძალიან ჭირდებოდათ ფინანსური. Როგორც ყოველთვის ჩვენი მხატვრები ძალიან აქტიურები არიან და რა თქმა უნდა იგივე მოხდა ახლაც. გარდა იმისა, რომ მხატვრები ჩაერთნენ, ეს არის ყველაზე გენიალური, რომ მოიტანეს საუკეთესო ნამუშევრები. ასმათ ფარჯიანმა თავისი კოლექციიდან ჩამოხსნა ნამუშევარი და შემოწირა. ასევე ლიკა კაჭარავამ, კარლო კაჭარავას ძალიან მნიშვნელოვანი ნამუშევარი. Emotsiuri iqo chemtvis batoni Bezhenshvelidze, romelis avtoqoshi 95-14 წლის არის და იქიდან გამოაგზავნა ნამუშევარი. ოკა რამიშვილი, მამუკაცე ცხვაძე, ზურა აფხაზი, როკო ირემაშვილი, თინა ჩხიკვიშვილი, მამუკა ჯაფარიძე. Ფანტასტიკური თემატური ნამუშევარი გამოვიდა გელა წულაძეს, რომელიც გახდა ჩვენი ასევე სავიზიტო ბარათი. ოთხი თაობა გაერთიანდა, 60-იანი ერთი ყავს ბეჟანშველიძე, 80-იანელები 90 და 2000 წლის საუკეთესო ხატრები, სულ ახალგაზრდები, რომლებიც ახლა სერიოზულ საფეხურზე ადიან. Ამ პროექტში ჩემი სამი ნამუშევარი არის გამოფენილი და მე გახსნილი ვარ, რომ კიდე უფრო და უფრო მეტი თუ იქნება მსურველი, 7-10 თუ 100, რაც დაჭირდება, მზადვა რომ გავიღო. ყველაზე დიდი მე ამბოხე სამყაროში არის შემოქმედება. ეს არის გზავნილი ძალიან დიდ უპირობო სიყვარულზე. Да, მე აი ამ ფორმით გამოვხატავ ყოველ წამს ჩემს ასე ვთქვათ პროტესტს და ნებისმიერ დროს მზად ვარ მხარი დაუჭირო არ მხოლოდ უკრაინას, მთელს მსოფლიოს, მთელ სამყაროს, ზოგადად ადამიანს, კაცობრიობას და არასდროს არ მივიღებ მონაწილეობას და არ იქნება ჩემთვის შთამაგონებელი არანაირი ფორმის აგრესია. Имасац არ ვეთანხმები კიდე რომ ხალხს აიგივებენ და ეს რუსოფობია რომ შემოვიდა ნებისმიერ სახის ფობია ადამიანს რომელსაც გააჩნია თუნდაც ერთი წვე სიყვარულის და რამეს ქმნის მას უბრალოდ არ აქვს დრო და სურვილი რომ ვინმეზე იძალადოს ეს არის ჩემი ბოლო გამოფენიდან რომელიც მე მქონდა ახლა დეკემბერში იყო ქარვასლაში უშუალო კავშირში ეს აი თქვა აი ამ ესეთ წვავე პოლიტიკურ საქმეებთან არ არის, მაგრამ მაიდანი როდესაც იყო უკრაინაში 2014 წელს, მაშინ გავაკეთეთ ჩვენ უკვე აქცია, სადაც ძალიან ბევრი აქ წარმოდგენილი მხატვარი მაშინაც მონაწილეობდა. მაშინ გავაკეთეთ ერთი დიდი ნამუშევარი, რომელიც წავიღე მე მერე კიევში, ნახევარი მოხატეს ქართველმა მხატვრებმა და ნახევარი უკრაინელებმა. და ამის შედეგად უკრაინაში გამიჩნდა ძალიან ბევრი ნაცნობი არტ სცენის მხატვრები. კითხე რომ რა ვქნათ. თქვენსო ფული გჭირდება. აი ვინც კი ვინმე არის საქართველოში მხატვარი, დარეკვას ვერ ვასწრებდი, რომ უკვე მეუბნებოდნენ, რომ უი, ამას აკეთებთ კი. ძალიან სწრაფად აიკრიფა ეს კოლექცია, საუკეთესო ნამუშევრები, საუკეთესო მხატვრების. ხალხს უნდა დახმარება. ამის საშუალებას ვაძლევთ ჩვენ მხატვრებსაც, რომ რაღაცა გაიღონ, მყიდველებსაც, რომ მათაც რაღაცა გაიღონ. და მე ვფიქრობ, რომ აქ მაინც მორალურ მხარეს ასევე არანაკლები მნიშვნელობა აქვს, რომ შეინარჩუნო შინაგანი სიმტკიცე, ამისთვის უნდა დაეყრდნო იმ ადამიანებს, ვინც რაღაცას ცდილობს, რომ თქვას და სათქმელი აქვს. ეს მერე გაძლევს სიმტკიცეს, რომ როცა კრიტიკული მდგომარეობა დგება, შეეწინააღმდეგო ბოროტებას. დღეს, მარტო დღეს 12 ნამუშევარი გაიყიდა დილიდან. წარმატებულია ეს აქცია და ვფიქრობ, რომ შეიძლება გავაგრძელო, იმიტომ რომ ნუ
ბევრი ადამიანი და ბევრი მხატვარი გამოთქვამს სურვილს მონაწილეობისა. რა თქმა უნდა, მთელ უკრაინას ჩვენ ვერ დავეხმარებით, მაგრამ მე ამაყივარ, რომ ვარ ქართველი. ეს არის ჩვენი სიტყვა, რომ არა ომს. ხელოვნება არის ყველაზე დიდი მეამბოხი ყოფიერებაში და მჯერა, რომ ის გადაარჩენს სამყაროს. We'll be right back.